დიდება ქრისტეგმეს. მაძლევ კურთხევას რომ თქვენზე მაქვს დაწერილი და შევიდეს იმ კრებულში. Нино, сада хар, Нино. Мама, осу, идите. ერთი ცალი აღარ დახვედიბეთ. ერთი ცალი, კეთხმეზე. მაია, გადავცეთ უკან. გო, გო. ერთი ცალი. დიდი ერთი ცალი უკან არის ან. ერთი ცალი მომეცი. აჰა, აჰა. უკან არის, მაია. ну мы же давай а если гармонда и зайдет белас гадаецит гадаец мы гадаец укан укан это элиминда